მე პირველი სანამ კითხვას დავსვამ, მინდა გითხრათ დაგარწმუნოთ, რომ მიმაჩნია, რომ ანაკლია ნამდვილად წარმოადგენს პირველ რიგში პოლიტიკურად ამ ქვეყნის სტრატეგიულ ინტერესს. შესაბამისად, აქედან და ამ პოზიციიდან ვსვამ კითხვებს და იმ ინფორმაციიდან, რაც მე ხა ბუნებრივია მიიხსენოთ, რომ ასე მიღებული მაქვს ჩემი კოლეგებისგან, ასე ვთქვათ, თავრობიდან, მათი პოზიციები, მათი სიტუაციები, თუმცა ჭეშმარიტება ყოველთვის ხოლმე ხოლმე იგებს იმითი, როდესაც სხვადასხვა პოზიციებიდან, როდესაც მითუმეტეს საკამათო თემები არის გარკვეულწილად, მათ შორის საჯარო დისკუსიების დროს იქნება შეფასებული. ამიტომ პირველი კითხვა მექნება ერთადერთი, რომ მე ამ დარგის ექსპერტი არ გახლავართ, მაგრამ უბრალოდ კითხვას დავსვა, იმიტომ რომ მესმის ესეთი შეფასებებიც ამ დარგის ექსპერტებისგან, რომ როდესაც ეს განხორციელებადობის, ანუ ფიზიბილიტი ქართულად როთო განხორციელებადობის შეფასება ჩატარდა, მაშინ ცოტა სხვა სიტუაცია იყო, სხვა ასე ვთქვათ, მომავლის ხედვა იყო იმასთან დაკავშირებით, ტენდენციების ანალიზით, როგორ ხდება, საიდან იქნებოდა ძირითადი წყარო იმ ტვირთების, რომელიც ვთქვათ იმოძრავებდა პირველ ყოვლისა, ასე ვთქვათ, სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიიდან ევროპის და ფროიქით მიმართულებით, ხო? საუბარი იყო იმაზე, რომ თელის ბიზნეს მოდელი, ეკონომიკური მოდელი, რაც იყო ჩამოყალიბებული ბოლო აწლეულების განმავლობაში, რამდენიმე, ნუ 20 წლის განმავლობაში ალბათ, რომ ასე ვთქვათ, ქარხნები, ძირითადი წარმოებლების, სოფლიო წამყვანი, ასე ვთქვათ, ინდუსტრიული ბრენდების განთავსებული და განთავსება ხდებოდა სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიაში, სადაც არ იყო ნაწილები, კონვეიერული სისტემა და იქიდან მერე ხდებოდა გადმოზიდვა, აწყობა ამ ზაპროდუქტების გადმოზიდვა შესაბამისად ევროპაში და ამაზე იყო ძირითადად დამყარებული, ვთქვათ, ეს მოდელი, რომ ტვირთების და იგივე პროგნოზი, მათ შორის სავალუტო ფონდსა, სოფლიო ბანკისაც იმას დაკავშირებით, რომ სავალუტო ფონდსა, სოფლიო ბანკის, რომ ამ კუთხით გაიზრდებოდა მომავალში, რამდენჯერმე უნდა გაზრდილიყო თვითბრუნვა ევროპას. ანუ ეს დაშვები, რომელიც მე როგორც ვიცი განხორციელებადობის, ასე ვთქვათ, თავის დროზე შეფასებაში არის და ეხლა არ ვიცი არის თუ არა იგივე ბანკების მიერ ჩატარებული, ასე ვთქვათ, კომერციული ასე ვთქვათ, მიზანშეწონილობის შეფასებაში იგივე ტენდენციები, როგორც ერთ-ერთი დაშვება მიღებული, იმიტომ რომ ვიცით, ეხლა ყველაფერი ეს არის დაშვებები, ხომ? რა თქმა უნდა, გარანტია ასეთ რაღაცებში არ არსებობს. კი, ამის გამო, რომ რამდენად იგივე ბიზნეს მოდელია გათვალისწინებთ, და ბევრი ექსპერტი ამბობს, რომ ეს იცვლება და დღეს საჭიროება იმისი, რომ განათავსო ასე ვთქვათ, ქარხნები ავტომატიზაციის მაღალ პირობებში, განათავსო ქარხნები ასე ვთქვათ, სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიაში, წამყვან ინდუსტრიულ ასე ვთქვათ ბრენდებს აღარ გააჩნია, რომლებიც არიან მოტაცებული, ეს ერთი. მოდი ამაზე მოკლე პასუხი არ შეძლებელი. არ ვითხოვ ღრმა ანალიზს, ვითხოვ რა. ეს ტენდენცია და ეს ექსპერტების ეს მოსაზრება ვალიდურია თუ არ არის სწორი? ეს არის პროგნოზი გაკეთებული ანაკლი სპორტისტვის WSP-ს მიერ. მე ეს ვახსენე, მე მგონი ცოტა ადრე, ეს არის ის კვლევა, რომელიც ბანკებმა დაიქირავეს დამოუკიდებელი ექსპერტები და გააკეთეს ფიზიბილიტი სტადი, ანუ შეფასება, კომერციულობის შეფასება ამ პროექტის ტვირთბრუნვასთან დაკავშირებით, და ეს არის მოკლე ძალიან მარტივი შინაარსი ამ კვლევის. ტენდენცია არის უაღრესად დადებითი და ცალსახად ადასტურებს იმას, რომ პორტი აუცილებელი არის და საქართველოს ჭირდება დამატებითი ინფრასტრუქტურა. დამატებით მეც გეტყვით, რომ ესე იგი მათივე პროგნოზით, იგივე ამ ბანკების ექსპერტების პროგნოზით, იყოს, რომ 2019 წელს ზრდა 2018-თან შედარებით იქნებოდა დაახლოებით 15% მაქსიმუმ. წელს ზრდა არის 40%-მდე დაფიქსირებული. ანუ მათი პროგნოზი იყო ზრდა. მე მას ვიძახი, რომ ამ კონსერვატიული დაშვებებითაც კი პორტი აბსოლუტურად კომერციულად გამართლებული არის და ამაში არ შედის, კიდევ ერთხელ ხაზი მინდა გავუსვა, არ შედის ჩინეთისთან მომავალი ტვირთები, რომელიც ამ ფიზიბილიტის გათვალისწინებულ საერთოდ არ არის. ეს არის დამატებითი ტვირთები, რომელსაც თუ ჩინეთი გააგრძელებს ამ დაშუადერეფის განვითარებას, რასაც აკეთებს ახლა და მიიყვანს ბოლომდე, დარწმუნებული ვარ, საქართველოში დამატებით კიდე 200-300 000 კონტეინერი გამოივლის ჩინეთის ტვირთის, რომ მე უბრალოდ მინდოდა ტენდენციებზე მეკითხა. ამ თქვენ ამით თვლით, რომ იმ დამატებით გარანტიის მოთხოვნაში, რაც იყო, არანაირი კომპონენტი და ფაქტორი არ ყოფილა კომერციულ განხორციელებადობასთან
დამატებითი კითხვები, რაც უკვე ბანკების კონსორციუმს, ბანკების გაუჩნდათ. ბანკები არ დაგველაპარაკებოდნენ, არ დაგველაპარაკებოდნენ პროექტის შესახებ. საერთოდ არ შევიდოდნენ არც ჩვენთან და არც თავრობასთან მოლაპარაკებაში. ეს დასრულდა 2018 წლის ნოემბრის ბოლოს, აი ეს კვლევა. და ამ კვლევის შედეგი რო ყოფილიყო, ანუ მაგის თქმა უნდა, მაგ შეფასებაში ვერ დაგეთანხმები და ეხლა გადავალ მეორე კითხვას. არა, ვიტყვი ჩემს აზრებას, მეტყვი ჩემს აზრებას და მერე. არა, უბრალოდ ეს იყო მათი მიერ გაკეთებული და შესაბამისად არც შემოვიდოდნენ ლაპარაკში კომერციულ საუბარში, თუ ეს კვლევა აჩვენებდა, რომ პროექტი კომერციულად გაუმართებელია. რაც შეეხება იმ 250 მილიონს, კიდევ ერთხელ ეს არ არის ტვიტბრუნვის არასწორეთ არის დეფინიცია გაკეთებული, რომ ეს ლაპარაკი არის, რომ 150 მილიონიანი თუ არ ვწდები, თუ სწორედ გავიგე, 150 მილიონიანი მექანიზმი შეიქმნას, რომელშიც თავრობა 50 მილიონით მიიღებს მონაწილეობას. არა, მაგას ვერ არ მეკითხავს არაფერი. მე ეხლა გადავალ მეორე კითხვაზე. ანუ ჩემთვის არის მნიშვნელოვანი მეორე თემა. იმაში უბრალოდ შეფასებით ნაწილში ვერ დაგეთანხმებით, რომ ბანკები არ დაგველაპარაკებოდნენ. თუ სუვერენ გარანტიას მიცემ, რომ ყველა ბანკი დაგელაპარაკება და ეს არის ცნობილი, არა, დიდი ბოდიშით ახლა. სუვერენული გარანტიის შემთხვევაში ნებისმიერ საფინანსო ინსტიტუტი გელაპარაკება. შეიძლება იყოს დავა მერე გარკვეულ თემებზე, მაგრამ ნებისმიერი საფინანსო ინსტიტუტი გელაპარაკება სუვერენული გარანტიის შემთხვევაში და ფაქტიურად მოთხოვნილი იქნა სუვერენული გარანტია, ხო? გეთახმები, დასაწყისში მოთხოვნილი იყო სუვერენული გარანტია. ხო და ამიტომ მაინტერესებს, ვიტყვი, სუვერენული ჩემთვის ეხლა რომ დავაბრუნოთ ის სამი სუვერენული გარანტია რა, აი იმ მათი მიერ ჩადებული თანხის 400 მილიონის ადეკვატური გარანტია. ეს იგივეა. უტოლდება სუვერენული გარანტიას და შესაბამისად საგარეო ვალუტა. ხო, მაგრამ სწორად რო შეიქმნას ის 400 მილიონზე ხო აღარ არსებობს ეს. ეხლა ეგ მაინტერესებს, რომ გადმოვიდეთ უკან ამ პირობებზე. ანუ ამ გადმოვიტანოთ უკან სამ პირობა რაც არის რა. კი, გადმოვიდეთ. ანუ ეს ახალი მექანიზმი ბანკების მერ არის თქვენ შესავალზე და ბანკების და ევროკავშირი 100 მილიონსდებს და 50 მილიონი უნდა ჩადოს სახელმწიფომ, ეს არის და ეს შეთანხმებულია უკვე ბანკებთან. ეს არის განხილული ბანკებთან, დიახ, განხილული და მაღალ დონეზე არის, ასე ვთქვათ, პრინციპული შეთანხმება, რომ ეს იქნება მისაღები. ზუსტი ოღონ მექანიზმი იქ დეტალები ვერ გადავედით დეტალურ მოლაპარაკებაში ამ მექანიზმთან დაკავშირებით. ანუ საუბარია ხა თქვენ რომ დასკვნა რო გააკეთეთ. მაძლევს მაგ კონკრეტული, ასე ვთქვათ, მაძლევს კონკრეტული ფაქტების იმის საფუძველს, რომ დარწმუნებით გითხრათ, რომ ღრმად ვარ დარწმუნებული ეს 150 მილიონის ფარგლებში ესეთი მექანიზმი იქნება სავსებით საკმარისი. ასევე მინდა ვთქვა ის, რომ 50 მილიონი ევროკავშირზე რო ვილაპარაკე, უკვე იყო ლაპარაკი ევროკავშირთან, რომ არ არის აუცილებელი ევროკავშირმა, ანუ 50 მილიონზე არა, მეტის დადება შეუძლია დაჯერ ევროკავშირს ამ კონკრეტული მექანიზმის და ამ მექანიზმის მონაწილეობის მისაღებად. ამიტომ კიდევ ერთხელ დიახ, დარწმუნებული ვარ და იმპაქტები ძალიან კარგი, რომ ეს იქნება, ეს მექანიზმი იქნება მიღებული და მთავრობას მარტო მოუწევს მაქსიმუმ 50 მილიონი დოლარის მისაღებია. ახსნა, კარგია თუ ეს საბოლოო შეჯერდება და ამ კითხვას რა თქმა უნდა მე ასევე დავსვა მეორე მხარესაც, მაგრამ აი ხა მაინტერესებს უკვე თქვენი შეფასებით, რომ იქ ესეთ შეფასებით ნაწილს გავიგე, რომ აი რა მოხდა, ეს არის დიდი სტარტაპია, რომელსაც ბანკიო დამატებით გარანტიას მოითხოვს, მაგრამ მოდით სამართლიანობის კუთხიდან შევხედოთ რა. ტაქტიკა ყოველ შემთხვევაში ჩვენი კოლეგები გვეუბნებიან, ბევრი თქვათ ექსპერტი იგივეს ამბობს, რომ და ეხა ახაც გარკვეულწილად შეიძლება რაღაც ნაწილ გაშღერდა რა. ტაქტიკა რომთა ჩვენ ახამდე მოვედით, გასაგები რომ დღეს ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ ხელი შეუწყოთ და ეს პროექტი განხორციელდეს, მაგრამ გზა რომთაც ახამდე მოვედით, ხო? ეხა არსებობს ეგეთი ტაქტიკა ძევლა დაყვანეს ამ შემთხვევაში რა, საუბარია მაგალითად დიდ პროექტების შემთხვევაში, არა მხოლოდ დიდი პროექტების, მე გეტყვით აგერ ჩოლები თვითმართველობა, ბოლო თვითმართველობა რა აიღოთ აქ, ანალოგიური ხდება მათ სახელმწიფო შესყიდვების და ტენდერებში, როდესაც შემოდიხარ დაბალი ფასით, ძალიან ხელსაყრელი პირობებით და მერე როცა გაიმარჯვებ, მერე ხდება უკვე ძევლა დაყვანა პრაქტიკულად შემსყიდველის, იმას ურჩევნია რომ აღარ ჩაშალოს ის უკვე ჩატარებული ტენდერი, იმიტომ რომ ბევრ პრობლემთა ერთად დაკავშირებული პოლიტიკური თუ სხვა კომერციული და გიმატებს, გორმაგდება ხოლმე ზოგჯერ ფასი და რაღაც პირობები ემატება, ხო? ანუ ტაქტიკა ესეთი, რომ როდესაც რაღაცა გარკვეული შესაძლებლობა იძლევა ამას, ხდება ერთი რამ, რომ შედიხარ ერთი წინადადები და პრაქტიკულად იმარჯვებ ერთი წინადადები და მერე პრაქტიკულად ხდება მეორე წინადადების თემა. ხო, მე რამდენადაც ვიცი და როგორც გვეუბნებიან, ძირითადი ფაქტორი, რატომ თქვენმა კონკურენტმა მაშინ არ მიიღო მონაწილეობა თუ ვერ გაიმარჯვა და პრობლემა შეექმნა, იყო სწორედ ის, რომ გარანტიას ითხოვდა იგივეს, რასაც დღეს ითხოვ თქვენ, ხო? ამ საუბარი არის წერტების დაზღვევაზე და პრაქტიკულ სუვერენულ გარანტიაზე. იქ პირდაპირ სუვერენულ გარანტიაზე, რამდენიც მე
ვიცი თუ შეიძლება უბრალოდ ურთიერთობის დაზღვა იყოს, ზუსტად არ ვიცი და ეგ მაინტერესებს და დღეს რა გამოდის, რომ თქვენ გამარჯვეთ და პრაქტიკულად შემსყიდველი არის მძელოთ აყვანილი და მაქსიმალურად ცდილობს, რომ მე არ ვაკრიტიკებ სახელმწიფოს, რატო ცდილობს ამ პროექტისთვის მაქსიმალურად გაკეთებას, რომ ეს მოხდეს. მაგრამ რო შევხედოთ, თქვა იგივე თქვენი კონკურენტის პოზიციიდან, რომ შეიძლება არბიტრაჟში წავიდეს ამის გამო, ხომ? შესაძლებელია თუ არა, რომ ამას კონდეს საფუძველი ასეთი საყოდურისთვის. ეს ერთი. იმიტომ რომ ის პირობა, რომელიც ძირითადად რჩება ხართ, ესაც უყურებ და მეორე ძალიან მოკლე კითხვა მაქვს ამასთან დაკავშირებით. ანუ რა იგულისხმება, იმიტომ თქვენ თვითონ ბრძანეთ, რომ ფოთის სპორტი არის აბსოლუტურად ექსკლუზიურად კერძო და არავითარ ბერკეტი სახელმწიფოს მასზე ზემოქმედების არ გააჩნია. იგულისხმება თუ არა კონკურენციის შესვლა ჩაითვლება ის თუ არა, რომ მაგალითად თუ მოითხოვა ლიცენზია დამატებით, ასე ვთქვათ, დაფარტოებაზე ფოთის სპორტმა, ანუ ფინანსური მონაწილეობა სახელმწიფოს მხრიდან კი არა, ანუ ლიცენზია თუ მოითხოვა, ეს ლიცენზია რო გასცეს. ეს ჩაითვლება თუ არა აი ამ პირობის დარღვევით. მადლობთ. პირველ შეკითხვას ასე შეხება კონკურენტებს. ჩვენ მე ერთადერთი რაც გამახსენდა ეხა არის ის, რომ ტენდერის პირობები იყო ძალიან მარტივი. იყო ხელშეკრულება, რომელშიც ეწერა ერთი რამ ძალიან დიდი ასოები წითლად დასაწყისში. ამ ხელშეკრულების ყველა პირობა არის მოლაპარაკებადი და ერთის გარდა ეს იყო საქართველოს კანონმდებლობით უნდა ყოფილიყო მართული ხელშეკრულება. დანარჩენი პირობა იყო ყველა მოლაპარაკებადი. ჩვენ კონსორციუმმა გადავწყვიტეთ, რომ შევსულიყავით ამ მოლაპარაკებებში. ვიღაცებმა გადაწყვიტეთ, რომ არ შესულიყვნენ. ამიტომ მე არ ამგონია, რომ სხვა კონკურენტებს კონკრეტ ამის შესახებ რაიმე პრეტენზია. მაშინ უნდა შემოსულიყო პროცესში მიიღოთ მონაწილეობა და თუ მე უკეთეს პირობებს დადებდნენ ვიდრე და მოელაპარაკებოდნენ. ხომ რა გადამწყვეტ ფაქტორი იყო თუ არა სუვერენული გარანტია? ეს არის კითხვა. არა, მე არ ვთვლი, რომ ესე იყო. ჩვენ სუვერენული გარანტიის ჩვენ არ ვითხოვთ სუვერენულ გარანტიას. ეს არის ძალიან მარტივი. ჩვენ არ ვითხოვთ თუნდაც 150 მილიონი დოლარის მექანიზმის შექმნას. ეს არის მოთხოვნილი ოპიკის, ევროპის განვითარების ბანკის. ეს თქვენი დაფინანსების პაკეტი იყო სახელმწიფოს ხორ შემოთავაზები ეს. თქვენი შემოთავაზ სახელმწიფომ რაც დააყენეს ეს საკითხი. აქეთ გამომდინარე ჩვენ თვლით, რომ ჩვენ არც იმას მივესალმები, რომ ჩვენ რაღაც გვაქვს იმისი ცდილობა, რომ ძევლად ავიყვანოთ სახელმწიფო. ეს არის არასამართლიანი განცხადება. ხა მე რომ მქონდეს უბრალოდ კიდევ ერთხელ რო არ მინდოდეს, რომ ეს სტრატეგია არის, ძო დაყვანის. ხა მე ხო არ გაბრალებ, რომ აყავთ. ძალიან ისე რომ ვთქვა, ძალიან კორექტულად, ძევლად ვინ აიყვანა, ეს კიდე საკითხავია. ამიტომ კიდევ ერთხელ ჩვენ ვართ აქ, ვცდილობთ რომ ვიყოთ კონსტრუქციულები. აი ამ პროექტის მე ზუსტად მაგეთი მოგიწოდეთ თქვენც და მოსახლეობასაც, რომ საზოგადოებასაც, რომ იცით რა არის, შევაფასოთ რა. თუ აი ეს მოთხოვნა, რომელიც ეხა არის მაგიდაზე, აი ამ სამი მოთხოვნის მეორე პუნქტი ძევლად აყვანას ნიშნავს, ეს რომ მე რო ვეუბნებოდი მთავრობას, რომ მარტო შენქენია 150 მილიონი, თორე არ გამოვა პროექტი, ეს რა თქმა უნდა ძალიან ცუდი, ეს ხალი ფაქტორია. მე ვამბობ, როცა 400 მილიონზე ჩვენ გამოდივართ, ხო? არა, 400 მილიონი აღარ არის, ეს ახალი ფაქტორია და ეს ფაქტორი ზაფხულის მოყოლები და მთავრობას მაგიდაზე უდევს. ამიტომ კიდევ ერთხელ ჩვენი ძალიან ბევრი მცდელობის და მიუხედავად ჩვენ ვერ მოახერხეთ აზრიანი მოლაპარაკებების ჩატარება აი ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით მთავრობასთან. და ვთვლით, რომ ამისი გაჭინაურება, ამ საკითხის გაჭინაურება კომპროგრესის ინტერესებში არ შედის. აქ არ არის მძევლად აყვანაზე ლაპარაკი და არ არის იმაზე ლაპარაკი, რომ აი ამ მასშტაბის, ამ მნიშვნელობის პროექტს, აი ამ სქემათ, რომელსაც ჩვენ ვთავაზობთ, ესე რომ 50 მილიონი თქვენ დადეთ, 50 ჩვენ დავდებთ, 50 ევროკავშირი დადებს, უღირს თუ არა სახელმწიფოს ამ დათმობაზე წამოსვლა, რომ ეს პროექტი შედგეს. აი ეს უნდა იყოს შეკითხვა ჩემი აზრით. რა მე მგონი მნიშვნელოვანია ერთი ფაქტი, მე რამდენადაც მაქვს ინფორმაცია, უბრალოდ ბატონო გაგ როცა თქვენ მნიშვნელოვანია ჩემი აზრით, რომ ჩვენ როცა საუბრობ, ჩვენი ინტერესი ბუნებრივი არის, რომ მთავრობას, ანუ სახელმწიფო უზარალოდ იყოს ნებისმიერ შემთხვევაში ამ кейში. ამ 150 შემთხვევაში მე როდესაც ხონდა საუბარი და ვიკითხე, საუბარი არის იმაზე, რომ ანუ ოფციონში შეუძლია მთავრობას ამის გაცვლა და შესაბამისად უზარალოდ გამოდის. ანუ ეს სისტემა არ არის, რომ მთავრობამ 50 მილიონი ბიუჯეტმე დადო და უნდა ჩუკოს ან ჩადოს უნდა ესე პროექტში. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მას უკან უბრუნდა. ამიტომ ეს არის ის დეტალები, რომლებიც მე სიმართლე გითხრათ, აი მე თვითონ ამ 150-ზე ნამდვილად არ მაქვს კითხვა. ეხლა თქვენ დასვით კითხვა. კითხვა არ მაქვს, მე უბრალოდ ხო. მე ვამბობ, რომ აქამდე გაჭიანურების მიზეზი იყო 400 მილიონზე იყო ეს ყველაფერი მოთხოვნილი, ხა ამაზე ხო არის საუბარი. მოდი რო დავაზუსტოთ, 400 მილიონი ფაქტორი არის თუ აღარ არის? აღარ არის.
მაგიდან არ უცხო ეს ახალი ინფორმაცია ამას გადაავთ. კარგი და მესამე კითხვა. მაგემა დააყენეს ეს. იმიტომა კარგი ეს შეხვედრა რომ იმიტომა კარგი რომ თქვენც მომწანდით და თქვენი კოლეგების თუ ჩამოვლენო ქართულოცნებიდან გაიგებენ უფრო ეს. მე ორი კითხვაზე მინდა გიპასუხოთ რა. მე ორი კითხვას ხო დამისვით ფოთთან დაკავშირებით ხო დამისვით შეკითხვა თუ გინდა მაგაზეც გიპასუხოთ. ხო ფოთზე. ანუ აქ არის ლაპარაკი იმაზე რომ სახელმწიფომ არ მიმართოს თავისი ფინანსური თუ სხვა სახელმწიფო რესურსი სხვა ღრმაწყლოვანი პორტის პროექტისთვის სასარგებლოდ სანამ პირველი ფაზა არ იქნება 2-3 მაგის მერე კითხვა არის კონკრეტული ლიცენზიაზე არის საუბარი არ არის საუბარი ანუ ლიცენზია არის კანონით გაწერილი პროცესი ვერ მოვითხოვთ ამას რეალურად რომ შეუზღუდოს ვიღაცას ლიცენზია ან ხელი შეუშალოს კერძო ინვესტორს რომელიმე სხვა ინვესტორს ასე ვთქვათ ნებართვის აღებაში ამისი შეზღუდვის მოთხოვნა არ არის რეალურია იურიდიულად შეუძლებელი არის უბრალოდ ივიღე პასუხი მაგრამ იურიდიულად შეუძლებელი არის კარგი დიდი მადლობა ქავთო ხათუნას გასასვლელია ეჩქარება და ბატონ გედი თუ შეიძლება თუ აქვს კითხვა ქავთო ხათუნა ხომ არ გინდოდა ძას მაკითხის რეპლიკა შეიძლება ბატონ ლევან ძალიან პატარა ერთი უბრალოდ ბატონ კაკის მინდა და ყოველს გასაგონ ეროვნული ბანკი აშენებს ახალ შენობას რომელიც უჯდება 50 მილიონი ლარი ეს ერთი მე არ ვამბობ რომ ზოგადად როდესაც ეს თავრობის ფულის კაპიგზეც არის ლაპარაკი გარანტიაზე ძალიან ყურადღებით უნდა ვნახოთ ღირს ეს თუ არ ღირს მაგრამ მე ამ დამოკიდებულებას ძალიან ბევრ სხვა საკითხში პრემიებზე და იმაზე აღარ გადავალ პოპულიზმზე აბსოლუტურად ვერ ხედავ ეს და მეორე რაც ბატონი ლევანისგან ძალიან მომწონს ზოგადად ტონი აქ იმაზე კი არის ლაპარაკი დადე მაგიდაზე 50 მილიონი აქ არის ლაპარაკი რომ საჭიროება დადგა დავსხდეთ ვისაუბროთ შეიძლება 50 გახდეს დასაბუთდეს და გახდეს 45 შეიძლება ვიღაცა კიდე იყო რაღაცა იყოს თან იმ ფონზე როდესაც ხელისუფლებამ არაერთი პირობა დაარღვია და ყველამ გავიხსენოთ მაისის ბოლოს სრულიად მოულოდნელად გამოხდა პოტისპორტის ნიუსი. ყველასთვის მოულოდნელად. ამიტომ, მოდით ნუ დავიყვანთ ამას იმაზე, რომ ესე იგი მთავრობა კაპიკს ითვლის ზოგადად და ესე იგი ამაზე ნერვიულობს ხოლმე ბოდიში. ბოდიში, ბატონო გედი, ქავთო ხათუნას უბრალოდ ცოტა დროში გაგვეწელა და კითხვას დასწრდა და დასვავს და მერე თქვენ თუ შეიძლება. გისმენთ ქავთო ხათუნა. დიდი მადლობა ამ შეხვედრის ორგანიზებისთვის. მე მაინტერესებს კონკრეტულად ამერიკული ინტერესი ამ პროექტის მიმართ და ეს როგორ იყო გადათარგმნილი ინვესტიციებში. თქვენ ახსენეთ რომ 2018 წლის ბოლოს ფაქტობრივად ქონდა ცრული თანხა მოცულობით ამ პროექტის განსახორციელებლად. რამდენი იყო იქ ამერიკული ინვესტიციის წილი ეს პირველი კითხვა და დღეს ის ინვესტორი რომელიც ერთ-ერთ მსხვილ ამერიკულ ფონდს წარმოადგენს აკმაყოფილებს სრულად თუ არა იმ მოთხოვნებს რომელსაც საქართველოს ხელისუფლება თქვენგან ითხოვს და ასევე პროცენტულად რამდენი იქნება მისი მონაწილეობა საერთო თანხაში, ინვესტირების საერთო თანხაში. ეხლა ზუსტად გუშინი იყო მოსმენა ამერიკის ელჩობის კანდიდატის და მანაც გაუსვა ასევე ხაზი იმას, რომ ერთ-ერთი მთავარი მიზანი იქნება საქართველოს საზოგადოების მდგრადობის უზრუნველყოფა რუსული და მზარდი ჩინური გავლენისგან. ამიტომ ჩვენ ამ პოლიტიკური ინტერესს ვერ გავექცევით, ბუნებრივია, მით უმეტეს როცა ამას უკვე ამერიკელებიც აღარ მალავენ და ასევე ამ ფაქტორიდან გამომდინარე იმ ინვესტიციებში, რომელიც თქვენ უკვე მობილიზებული ქონდათ 2018 წლის ბოლოს, პროცენტულად რამდენი იყო და იყო თუ არა ჩინური ინვესტიციაც. დიდი მადლობა. და მაპატეთ მერიდიანის გასვლის თაობაზე მინდოდა მეკითხა და მერიდიანი წარმოადგენდა თუ არა ამერიკულ ინვესტიციას, იმიტომ რომ იყო ინფორმაცია მათ შორის ტელევიზიითაც რომ მერიდიანის ერთ-ერთი მეწილი ამავდროულად იყო გასპრომის ერთ-ერთი დირექტორი 2006 წლიდან. რამდენად შეესაბამება ეს სინამდვილეს და თუ შეესაბამება სინამდვილეს ხომ არა გვაქვს აქ საქმე კლავრუსული ინტერესების პრევალირებასთან? მადლობთ. პირველი შეკითხვა იყო რა იყო 2018 წელს ამერიკული ინტერესი და დაფიქსირებული თუ ხო სწორ მესმის. მაშინ 2018 წელს როცა ჩვენ უკვე თანხა მთლიანად მობილიზებული გვქონდა, პირველ რიგში აღსანიშნავია რომ კაპიტალში 120 მილიონ დოლარის კაპიტალში ამერიკული ინვესტიცია ფიქსირდებოდა, ანუ კომიტმენტი, ანუ ჩადებული არა, მაგრამ დაფიქსირებული, მობილიზებული 20 მილიონამდე SSA მარინისგან და დაახლოებით 5 მილიონი კონტის ჯუფისგან. დაახლოებით 25 მილიონი დოლარის ინვესტიცია უშუალო ამერიკული. დანარჩენი ინვესტორები იყვნენ არიან არსებული აქციონერები, ქართველები მათ შორის და იყო დაფიქსირებული ევროკავშირის, ანუ კერძოდ გერმანული და ჰოლანდიური განვითარების ბანკების მიერ 45 მილიონი დოლარის ინვესტირება.
ასევე მწვრივმანი სხვა მაგალითად ვანორდი, ასევე ჰოლანდიური კომპანია, რომელმაც ეხლა შეისყიდა და დააფიქსირა თავისი ინტერესი 5% ფარგლებში. ეს იყო 2018 წელს. რაც შეეხება ახალ ფონდს და ახალ ფონდთან მოლაპარაკებებს, ლაპარაკი ამ ეტაპზე არის კონფიდენციალობის ფარგლებში, ანუ ეს არის კერძო მოლაპარაკება, თუმცა შემიძლია გითხრათ, რომ ანუ მათი ინტერესი არის, რომ იყვნენ ყველაზე დიდი აქციონერები, მოდი ესე ვთქვათ, აი ეს რაც შემიძლია გითხრათ, ყველაზე დიდი აქციონერები ამ პორტის იყვნენ ეს ამერიკული ფონდი. აი ამაზეა ლაპარაკი, ხა დეტალებზე მაინც შევიკავებ თავს, რომ იქ რა პროცენტი, რა თანხა და ასე შემდეგ, ამაზე შევიკავებ თავს. ერთ-ერთი რაც შემიძლია გითხრათ, რომ ეს ფონდი, რომელსაც ჩვენ ახლა ველაპარაკებით, აქვს სურვილი, რომ იყოს ყველაზე დიდი აქციონერი. მერიდიანს რაც ახლა არ და ჩინეთი და შემდეგ მერიდიანდი. მე მინდა ბატონ დავიც ხონდა ესეთი რაღაც ცოტა ვეღარ მოვასარე ამაზე თქმა რა. ჩინეთ ჩვენ გავაკეთეთ ჩვენ ასევე ძალიან დიდი ენერგია დავხარჯეთ თუ ჩინური ინტერესი დაგვეფიქსირებინ ამ პროექტში. ოღონდ დაგვეფიქსინებ როგორ? 33% ამერიკულ დასავლური ინტერესი, 33 თქვა ქართული ან პლუს მინუს ასე თქვა ეს ამ ჭრილში და 30% ჩინური. არცერთმა ჩინურმა კომპანიამ ესეთი კონიუნქტურით მონაწილეობა ამ პროექტში არ მოინდომა. მარტო შემოთავაზება იყო მოგვეც 80%. ანუ ამას ჩვენ არ დავთანხმდით, ისე იმის გათვალისწინებით, რომ ეს ჩვენ ქვეყნის ინტერესებში არ შედიოდა და შესაბამისად არც არასოდეს იქნებოდა მიღებული. ამიტომ არასოდეს ჩინური კონკრეტული ინტერესი ფლობელობაში, ანუ აქციონერობაში ამ პროექტში არ ყოფილა დაფიქსირებული, არც მობილიზებული. ერთადერთი რაც შემიძლია ვთქვა, ჩინური წარმოებელი მოგვაწვდის რაღაც გარკვეულ რაოდენობა ამ წეებს, რომელიც არის საჭირო პორტისთვის. რაც შეეხება მერიდიანს, მერიდიანი არ არის ამერიკული ან დასავლური ინტერესის მატარებელი ინვესტორი, ეს არის ჰონკონგში დაფუძნებული ყაზახური წარმოშობის ფონდი, რომელსაც აქვს ინვესტიციები არაერთ ქვეყანაში მსოფლიოს მასშტაბით, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებში, ჩინეთში, რუსეთში, აღმოსავლეთ ევროპაში, სკანდინავიაში და ასე შემდეგ. ეხლა მე ვთვლი რომ სხვათა შორის მინდა ხაზი გავსვრო, კი არ გამოურიცხავ, მე ვთვლი რომ მერიდიანის მონაწილეობა, ან თუნდაც მაგდაგვარი კომპანიის მონაწილეობა რაღაცა დოზით ამ პროექტში იქნება ძალიან სასურველი და შედეგიანი, იმიტომ რომ მათ ისინი მაგალითად მერიდიანი აკონტროლებს დაახლოებით 8 მილიონ ტონა ტვირთს, რომელიც ექსპორტზე გადის ყაზახეთიდან მაგალითად. და ნაწილია თუ მთლიანად არ ამ ტვირთის შეიძლება წამოსულიყო, წამოვიდეს ესეთი ინვესტორის სტრუქტურაში ყოფნის შემთხვევაში საქართველოს გავლით და კერძოდ ანაგლიის გავლით მაგალითად. ჰა? ყაზახეთში დავაზუსტებ. მერიდიანის თანხმობის შემთხვევაში რა პროცენტი იქნებოდა მისი ინვესტიციის წილი საერთო ინვესტიციების მოცულობის? ლაპარაკი თვითონ მასე რა ქვია, ლაპარაკი თვითონ მათ მონაწილეობაზე იყო დაახლოებით 40%-მდე. ლაპარაკი იყო, მაგრამ მე აღვნიშნე ესევე, რომ ესეც არ ქმნის პრობლემას. იმიტომ რომ ფლობელობა ერთი არის სპორტის და ოპერირება არის მეორე და თუ ჩვენ ოპერირებაში გადავცემთ პორტს ამერიკულ კომპანია SSA Marines, რომელიც ამავდროულად იქნება აქციონერი, ამ შემთხვევაში რაიმე რუსეთის ინტერესების გავლენის ქვეშ მოხვედრა პორტის იქნება პრაქტიკულად შეუძლებელი. პლუს კიდე ამას მე ვერ ვადასტურებ იმას, რომ მათი რომელიმე აქციონერი გასპრომის სამეთვალყურეო საბჭოში ზის თუ არა, ამასთან დაკავშირებით ინფორმაციის დადასტურებით მე არა მაქვს, მაგრამ რაც არ უნდა იყოს, ფაქტია, რომ ეს არის ყაზახური კომპანია, ყაზახური წარმოშობის და ყაზახეთი, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ რეგიონალურად არის ძალიან სტრატეგიული პარტნიორი და მეზობელი ქვეყანა. ამიტომ მე მან რაიმე ასე თქვა ოქროს წილზეც ვილაპარაკე, რომ თავრობას კიდე პარალელურად აქვს ოქროს წილი, რომლის მეშვეობითაც შეუძლია აკონტროლოს ნებისმიერი პროცენტი გასხვისების ყველა დონეზე, ანუ ბოლო აქციონერების, როგორც ეს ინგლისურად ultimate beneficiaries დონეზე აკონტროლოს, ვინ იღებს სარგებელს ამ პროექტიდან. ამიტომ კიდევ ერთხელ რუსეთის რაიმე ინტერესების ან არასასურველი მონაწილეობა მე ვფიქრობ გამორიცხულია. ან ზეგავლენათ გავდო ხადა ბატონ გედი გთხოვთ. მოგესალმებით ბატონ რა, პირველ რიგში მადლობა იმისათვის, რომ დღეს აქ ახართ და ამ კითხვებზე პასუხს იძლევით, იმიტომ რომ მართლა მგონია, რომ ეს პროცესი უნდა წარმართულიყო ძალიან კონსტრუქციულად, საჯაროდ და ყველასათვის გასაგები უნდა გამხდარიყო ამ პროცესის შინაარსი და მთავრობის მხრიდან ის პოზა, რომელიც უკავია, არის აბსოლუტურად მიუღებელი ჩემთვის და მე ვიტყოდი დანაშაულებრივიც, იმიტომ რომ აქ ჩემთვის არის მკვეთრი ვალდებულება ქართველი ხალხის და ქართული სახელმწიფოს წინაშე მთავრობის მხრიდან, რომ ეს პროექტი შედგეს.
იქ ვინ არის მწვანე და ვინ არ არის მწვანე, ეს უნდა ერთად გავარკვიოთ და საკეთე გადაწყდეს, იმიტომ რომ მე ერთ რამეში გეთანხმებით ერთმნიშვნელოვნად, როცა თქვენ ბრძანეთ, რომ ორი სხვადასხვა მოცემულობა არსებობდა ერთი ტენდერამდე და მეორე ტენდერის შემდეგ, ეს ჩემთვის არის ძალიან ბანალური ჭეშმარიტება, იმიტომ რომ ტენდერამდე ჩვენ შეგვიძლია გველაპარაკა საერთოდ გვინდა თუ არა ინვესტორები, სახელმწიფო მხარე უნდა განახორციელოს ეს ტენდერი, როგორ ტარდება და რამდენად სწორია ტენდერის პირობები და ასე შემდეგ. ხო, ტენდერამდე ამაზე საუბარი შეიძლებოდა, მაგრამ თუ ამაზე საუბარი არ შედგა ტენდერამდე და ეს ტენდერი ჩატარდა, ჩვენ გვაქვს ახალი მოცემულობა, რომელზეც პასუხი უნდა ვაგოთ და სახელმწიფო მხრიდან, პოლიტიკოსების მხრიდან, მთავრობის მხრიდან ამ შემთხვევაში არის ხალხის წინაშე ვალდებულება, რომ ეს პროექტი შედგეს. ხო, ამის იქით ეხლა აი ამ მოცემულობის ფარგლებში ვიკამათოთ და გავარკვიოთ ვინა მწვანე და ვინა მართალი. ჩემთვის მთავრობა უკვე იმიტომ მწვანე, რომ აი ასეთ ფორმატში შეხვედრებში არიღებს მონაწილეობას, რაც ქედმაღლურ რეპლიკებს ისურის მიდან ოლიმპის მთიდან და უკავია ესეთი პოზა, რომ აი მე ვარ მთავრობა და საერთოდ არ მაინტერესებს. Ну ეს ყველაფერი უკვე პოლიტიკური შეფასების ნაწილია და ამას ჩვენ იმედია მალე ბოლოს დაუსვოთ და წერტილს დაუსვოთ და მივხედავთ, მაგრამ ეს სხვა პროცესია, თავარი საქართველოს არ დაზარალდეს იმ ნაწილში, რაც აი ამ სტრატეგიულ პროექტს ეხება და ჩემი კითხვები უკვე პოზიტიური აღარ იქნება. ახლა ცოტა მომიტევეთ და აქ იმიტომ ხართ, რომ ცოტა ჩვენთანაც საყვედურებიც მოისმინოთ და კრიტიკული შეფასებებით. აი მე მაინც ჩემ პოზიციაზე გეტყვით, რომ ეს მოთხოვნები ჩემთვის მაინც არის ტენდერის პირობების შეცვლა. იმიტომ რომ თუ ამაზე სახელმწიფოს მხრიდან არ იყო წინასწარი შეთანხმება, ეს მიიღეთ როგორც შეკითხვა, იმიტომ რომ მე პოზიციას გიყალიბებთ, მაგრამ თქვენი აზრი მაინტერესებს და ამასთან დაკავშირებით. თუ ეს არ იყო ტენდერის პირობები და არ იყო წინასწარი შეთანხმება, ეს 50 მილიონი თავრობამ, არ ვიცი, კონკრეტულად გახარებ ჯიბიდან არ უნდა ამოიღოს, ხო, უნდა თქვას, რომ საჭიროა მოუბრუნდეს პარლამენტს და აგვიხსნას ჩვენ თქვენთან ერთად, რომ ეს საჭიროა, გვითხრას, რომ ჩვენ შეგვეშალა ტენდერის ჩატარების დროს, რომ ეს საკითხი არ წამოვწიოთ, იმიტომ რომ ეს შეიძლება და საჭირო გამხდარიყო, იმიტომ რომ აი რა გარანტია აქვს თქვათ ამ შემთხვევაში მთავრობას, რომ თქვენ რაღაცა პერიოდის შემდეგ არ დაგჭირდებათ კიდე 50 მილიონი სხვა რაღაცა ვალდებულებების გამო. მე მინდა ამ შემთხვევაში ძალიან დასაბუთებული პოზიცია მოვისმინო თქვენი მხრიდან, იმიტომ რომ სხვა პრეტენზია თქვენს მიმართ ახლა. კი. მე არა მაქვს, მთავრობის მიმართ მაქვს ძალიან ბევრი პრეტენზია რა, იმიტომ რომ მიმაჩნია, რომ პროექტი უნდა შედგეს და თუ თქვენ რაიმე საფუჭებთ, ამაშიც მე თქვენ არ გთხოვთ პასუხს, მე მთავრობას გთხოვთ პასუხს, რომ მაშინ ვერ იპოვა ისეთი, ვინც გააკეთებდა, იმიტომ რომ მთავრობას აქვს ძალიან მკვეთრი ვალდებულება ქართველი ხალხის და ქართული სახელმწიფოს წინაშე, რომ ეს გააკეთდეს. თუ ეს არ კეთდება, თქვენი ბრალით არ კეთდება, თუ მაგათი ბრალით, პასუხისგებლობა ჩემთვის მაინც მაგათ წინაშეა რა და პერსონალურად ვითხო პასუხისგებლობას იმ ადამიანებისგან, რომლებმაც რაღაცა ისე ვერ გააკეთეს, როგორც საჭიროა, მაგრამ აი ამ ნაწილში აი რაღაცა უნდობლობა ხო შეიძლება თუნდაც პოლიტიკოსებს, პარლამენტარებს ამ შემთხვევაში მთავრობის არგუმენტით ჩვენთან მიმართებაში, რომ აი ხო ხედავთ, კი ჩემთვის ეს არგუმენტი მათ არ ამართლებს რა. თუ თქვენ ცუდები ხართ, ამ შემთხვევაში მთავრობა ადამიანშავე რა, ეპოვა ისეთი, ვინც ვისგანაც პრობლემები არ ექნებოდა, მაგრამ აი ეს რო გაჩნდა, აი თქვენ უფრო დეტალურად მითხარით, იმიტომ რომ თქვენ ბექას ასე უპასუხეთ, რომ კი ეს არის თამდევი ამ პროცესის, მაგრამ ჩვენ მიმაჩნია, რომ სწორი იქნებოდა, რომ ეს ყოფილიყო ტენდერის პირობები მაშინ და ყველაფერი იქნებოდა თვალსაჩინო და გასაგები. თუ ეს არის ამ პროცესის თამდევი დობა თქვენს მიმართ, ხო შეიძლება კითხვის ნიშნის ქვეშ დაისვას უბრალო მიზეზის გამო, რომ პროცესში შეიძლება დამატებითი რაღაცები გაჩნდეს. აი პირველი პუნქტი ძალიან ზოგადია, აი რას გულისხმობს თამდევრულ მხარდაჭერაში, ხო? ახლა ასეთი პუნქტი საერთოდ ჩემ მეზეთ არ უნდა იყოს, იმიტომ რომ ხო, ნუ ხო, იმიტომ რომ ეს ხო ისედაც გულისხმება, სახელმწიფო სჭირდება ეს. ეს ამ კონკრეტულ შემთხვევაში სახელმწიფომ დაიწყო ამის კეთებას. თქვენ არ დაგიწყეთ, თუ სახელმწიფომ თქვა, მე მჭირდება ეს. თქვენ მიიღეთ ტენდერში მონაწილეობა და თქვენ გააკეთებთ ამას თუ სხვა, ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს. ჩემთვის მნიშვნელობა რომ ეს გააკეთდეს და თუ სახელმწიფო ამას არ აკეთებს, დამნაშავე სახელმწიფო ამ შემთხვევაში მთავრობა და მას უნდა მოეკითხოს პასუხი. მაგრამ აი ამ პირობების გაჩენა, აი რა ეს პასუხი ბექას მიმართ ჩემთვის არ არის დამაკმაყოფილებელი და მინდა რომ უფრო დეტალურად აგვიხსნათ. სად გადის ზღვარი რა აი ამ
процесис, როდესაც ჩვენ ზუსტად გვეწოდინება, იმიტომ რომ ეს 50 მილიონი გადამხდელის 50 მილიონია და შეიძლება პენსიებზე და ასე სხვა დახმარებებზე წავიდეს. ახლა ჩვენ მოცემულობაში აცალენ თქვა პრემიებზე და კორუფციულ გარიგებებზე უფრო მიდის ვიდრე კაი საქმეებზე, მაგრამ ჩვენ ხო ბიუჯეტს ხმა უნდა მივცეთ და ეს 50 მილიონი უნდა გაჩნდეს, ხო? პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ პირველი პუნქტი აქედან რაც თქვენ სწორედ აღნიშნეთ რა არის ცოტა გასაკვირი რატო არის აქ მართლა კარგი შეკითხვა არის მაგრამ მარტივი მიზეზის გითხრათ რომ მე წინა იყო კონკრეტული გამოსვლა მქონდა რამოდენიმე მე მგონი 10 დღის წინ თუ არ ვცდები და ასევ თქვი რომ კონკრეტული კანდიდატები აი ამ ვითარებაში რა შევითარებას შეიქმნა ხო ამ ბოლო 9 თვის მანძილზე განსაკუთრებით დააყენეს კონკრეტული საკითხი კი ბატონო ჩვენ ინტერესი გვაქვს რომ შემოვიდეთ პროექტში მაგრამ ამ ვითარებიდან გამომდინარე, რადგან თქვენსა და მთავრობას შორის არის გარკვეული დაპირისპირება, არ გვინდა რომ ამ დაპირისპირების ნაწილები ვიყოთ. და გვინდა მთავრობისგან თანხმობა, რომ ისინი მიისალმებიან ჩვენ ამ პროექტში მონაწილეობას. აი ეს არის გამოწვეული ამ კონკრეტული, ანუ ეს ტენდერთან მიმართებაში არაფერშუაში არ არის, მოდი ესე ვთქვათ. ამიტომ ეს ერთი, მეორე, ეს ზუსტად მე მინდა მოგივყვეთ ერთი ისტორია, რომელიც ეხება PSA-ს. ესე იგი ჩვენ 2016 წელს მოვიგეთ თუ არა ტენდერი დავიწყეთ იმავ მეორე დღესვე დავიწყეთ ოპერატორის შერჩევა. ერთ-ერთი ოპერატორი, რომელიც ძალიან მსხვილი სინგაპურული ოპერატორი, რომ შემოვიყვან, რომელიც მზად იყო 100 მილიონი დოლარის ინვესტიციის განხორციელებისთვის. 100 მილიონი მაგ მერსინში აქვს თურქეთში უზარმაზარი პორტი. მათ დააყენეს, შეისწავლეს პროექტი, დახარჯეს დაახლოებით 300,000 თუ 400,000 დოლარი ამ პროექტის შესწავლაში, ექსპერტების დაქირავებაში, აი ესეთი თავისივე ესეთივე კვლევები ატარეს, დაახლოებით რა გიხსნათ და მერე მოვიდნენ წინადადებით 100 მილიონის მზათავართ, მაგრამ გვინდა მაგ შემთხვევაში და ექსკლუზივი გვინდა. თუ ექსკლუზივი არა, მაშინ ამ კონიუნქტურიდან გამომდინარე, რეგიონიდან გამომდინარე, აფხაზეთთან სიახლოვით გამომდინარე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ დაასახელე მთელი სია, ხა იქ სინგაპურში ზიანი ისინი, სულ არ აინტერესებთ ხა აქ რა ხდება ზუსტად და ჩვენ შორის დაპირისპირება რა არის. თქოს თუ ექსკლუზივი არა, მაშინ 200 მილიონი დოლარის ინვესტიცია მთავრობისგან ამ 600-ში, რომელიც არის დაფიქსირებული პროექტის ღირებულება. სამწუხაროდ ვერც ერთი პირობა და ვერც მეორე პირობის დამტკიცება და გატანა მთავრობაზე და შეთანხმება ვერ მოხერხდა ზუსტად იმ პრინციპიდან გამომდინარე, რომ ტენდერის პირობებში იყო ნათქვამი, რომ არაფერი არ იყო ტენდერიმაზე, რა ქვია, ექსკლუზივი. შენ შეგეძლო მოგეთხოვა ექსკლუზივი. ანუ ტენდერის პირობების მთელი მე იმით აღიხსენით, რომ ლაპარაკი იყო, რომ ყველაფერი მოლაპარაკებადი იყო. ანუ ჩვენ შეგვეძლო დავჟარერა ექსკლუზივიც მოგვეთხოვა, 400 მილიონიც მოგვეთხოვა, რაც გვინდა, მაგრამ რაც შევთანხმდებოდი, ეს სხვა საკითხი იყო. ამიტომ, რადგან ეს არ მოხერხდა, ჩვენ მერე ეს PSA წავიდა ამ პროექტიდან და აღარ გამოხატა დამატებით ინტერესი. ესე იყო რამოდენიმე სხვაც, სხვათა შორის. მეორე რისი თქმაც მინდა არის ის, რომ SSA მარინი რომ მოძებნეთ ჩვენ, ზუსტად ეგ იყო ესა, ჩვენ ვიცოდით რომ ექსკლუზივზე არ გამოვიდოდა საუბარი. და უთხარით SSA-ს ჩვენ გვინდა ორი რამე შეგან. ერთი რომ ინვესტიცია განახორციელო და 20 მილიონ დოლარამდე ისინი დათანხმდნენ ამ ინვესტიციის 100-ის მაგივრად სამწუხაროდ, მაგრამ მეორე არ მოითხოვა ექსკლუზივი. რაც მაგერინ დათანხმდნენ რომ არ მოითხოვდნენ ექსკლუზივს. ეს მოთხოვნა რაც ახლა დააყენეს ამათ, ესეც არ არის ექსკლუზივი. ეს არის მოთხოვნა რომ თავრობამ ანაკლი სპორტს არ გაუწიოს თავი თვითონვე არ გაუწიოს კონკურენცია. და ეს მოთხოვნა დადგა 2019 წლის ზაფხულში. ანუ ტენდერიც აქ არაფერ შუაში არ არის. იმიტომ რომ ქმედება რომელმაც გამოიწვია ეს მოთხოვნის დასასმა არის მე ავხსენი ეს. ეს არის ერთის მხრივ შენ ადამიანს დაუჭერ შეხვედრაზე უთხრა რომ არა მე ფოთს არ დაუჭერ მხარს და მეორე დღეს დაარეგისტრირო რომ მიწად გამოუშვა ნებართვა და მე უსვად გააუქმო და ეს რა მეთოდითაც იყო გაკეთებული ეს კიდე სამწუხარო იყო ეს მეთოდი რა მეთოდიც მოხდა დამალული იყო 2 მაისს გამო 2 მაისს გაიცა და მე 28 მაისს გამოქვეყნდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ამან გაუჩინა გარკვეული შეკითხვები ამ ადამიანებს, ამ ინვესტორებს და ამიტომ დააყენეს ძალიან ლოგიკური და მე ვთვლი ლეგიტიმური მოთხოვნა თავრობის მხრიდან არ იყოს კონკურენცია. მეტი არაფერი არ გვინდა. ფოთმა გააკეთოს რაც უნდა თვითონ, მაგრამ შენ რომ გამიწევ მე პირდაპირ კონკურენციას. ეს ერთი. ამიტომ ტენდერთან მიმართებაში ისევ კიდევ ერთხელ ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ეხლა რაც შეეხება მეორე პუნქტს და თავარს, ასე ვთქვათ, ხო? გეთახმებით, ეს ტენდერის პროცესში იყო მცდელობა ჩვენი მხრიდან, რომ ესეთი რაღაცა შევთანხმებულიყავით, მაგრამ მაშინ თავრობა არ დაგვთანხმდა ამ საკითხზე. იყო არა, უარი ითქვა ამაზეც. დღესაც პრინციპში იგივე პოზიცია აქვს თავრობას. მაგრამ ჩვენ გვქონდა იმედი, რომ შევძლებდით ამ კონკრეტული მოთხოვნის გარეშე გაყვანას ამ პროექტის, მაგრამ როცა მოვიდნენ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტები და ესენი არიან დონორები, რომლებიც მილიარდობით დოლარის ინვესტიციას აკეთებენ საქართველოში დღესდღეობით, მათი მხრიდან დაყენებული ეს მოთხოვნა
თვლი თუ არის აბსოლუტურად ასევე ლეგიტიმური და ლოგიკური და არაფერ შუაში არ არის ტენდერის პირობებთან მიმართებაში რა. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიზახი ტენდერთან, ტენდერში იყო რომ ყველაფერი მოლაპარაკებადია. რა მნიშვნელობა აქვს ხელშეკრულებას? ტენდერის პროცესში იქნებოდა ეს ყველაფერი მოლაპარაკებადი, ხელშეკრულებას მოვაწერდით და მერე იქნებოდა რაღაცა დამერწმუნეთ, აი ხელშეკრულება. აი ეს არის საინვესტიციო ხელშეკრულება. თქვენ დამისახელეთ რომელი ხელშეკრულება გაქვთ აქვს თავრობას დადებული აი ესეთი სისკის თუნდაც. ხო? აქედან გამომდინარე, ამ ტენდერ აი ამ ხელშეკრულების მოლაპარაკებას დაჭირდა 2 წელიწადი და რაღაც 8 თვე. 2 წლამდე თითქმის. ამიტომ კიდევ ერთხელ ვიძახი, მე არ ვთვლი რომ აი ამ მოთხოვნებით და განსაკუთრებით მეორე, პირველი ორი აგიხსენით, მეორე მოთხოვნით ბანკები რაიმე ტენდერის პირობებს ცვლიან ან ვინმე სხვა შეიძლება ამაზე პრეტენზია გაუჩნდეს. მე დარწმუნებული ვარ, უარესი მოთხოვნები ექნებოდათ სხვა კანდიდატებს და სუვერენულ გარანტიებზე რომ იყო ლაპარაკი, დარწმუნებული 7 კანდიდატიდან რომელიც თავიდან იყო წარმოდგენილი, ან ექსკლუზივი ექნებოდა მოთხოვნილი, ან ექნებოდა სუვერენული გარანტია მოთხოვნილი. იმიტომ რომ თქვენ წარმოვიდგინეთ ესეთი მასშტაბის პროექტი, ამ პროექტის წარმატება მარტო ამ პროექტის კარგ ოპერირებაზე ხო არ არის დამოკიდებული, ან კარგ თქვათ ასე ეკონომიკურ, ხო ეს უნდა იყოს დერეფანი უნდა იყოს შემდგარი. სახელმწიფო ამის ძალიან დიდი ინტერესის მატარებელი უნდა იყოს, რომ იყოს წარმატებული ეს პროექტი. ეს არის მთავარი. და ზუსტად ამ რისკ პროფილის და კონიუნქტურის გამო მოითხოვეს მაგათმა ეს მოთხოვნები. ჩვენ ვთვლით, რომ ეს არის გაცილებით უკეთესი პირობა და გაცილებით ლოგიკური და შესრულებადი პირობა, რა პირობასაც ჩვენ ეს ბანკები აყენებენ, ჩვენ არა. და ჩვენ ამაში მზათავართ მონაწილეობა მივიღოთ როგორც ინვესტორებმა ასეთი მასშტაბური პროექტისთვის. კი ბატონო. მე როგორც მეჩვენება ამ სამპირობაში თავარი პირველი შესრულდეს და ეს მეორე ის არის რა ბოლბოლო შეიძლება სახელმწიფო თვითონ ის 50 მილიონი არ გადაიხადოს და დაგეხმაროთ ამ 50 მილიონის მოძიებაში თუ აი ეს მომენტი თამდერული მხარდაჭერა რეალურად არსებობს ხო ევროკავშირი მე გითხარით რომ ეს ჩვენ რომ მივედით მე ევროკავშირში რომ გამოხატა სურვილი იმისი რომ მიიღო მონაწილეობა ამ პროექტში, მათი წინაპირობა იყო რომ მე რამდენ დოლარსაც დავდებ, იმდენი დოლარი დადოს სახელმწიფო მათ, რომ გაიზიაროს ის რისკი. ხო ბენეფიცი არის ხო საქართველოსა საბოლოო ჯამში. მე როგორც ევროკავშირი გეხმარები შენ ამ პროექტის განხორციელ ამ რისკის მინიმიზაციაში, მაგრამ შენც მიიღე მონაწილეობა. ეს იყო წინაპირობა. თორე შეიძლება რა თქმა უნდა ეს მოძიებული იყოს სხვა წყაროებიდანაც, მაგრამ დღეს რაც გვაქვს, ასე თქვა წინადადება, რეალისტური წინადადება, რომელიც მიყვანადი არის ბოლომდე არის ეს. და ეც დავამატებ უბრალოდ რა რომ აქ ძალიან მნიშვნელოვანია რომ თავის დროზე როდესაც ეს ხდებოდა ტენდერზე გამოტანა პირობების თავის დროზეცვე მაშინ თავრობას მაშინ გიორგი იყო კვირიკაშვილი თავრობის ხელმძღვანელი საკმაოდ ბევრი აქვს გაკეთებული ამ კონტრაქტში იმისათვის რომ ეს კონტრაქტი ყოფილიყო ხელისუფლებ თავრობისთვის წაუგებელი რეალურად ესეა და სწორედ იმ ეს აძლევს ძალიან მნიშვნელოვან თავისუფლებას დღეს. შეიძლება ეს თქვენ არ მოგწონდეთ, მაგრამ ნუ რეალურად ესეა. და იმ 50 მილიონს რაც შეეხება, აქაც საუბარი არის call option-ზე, ეგრეთ წოდებულზე, ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ აქ საუბარი იმაზე არ არის, რომ ხელისუფლებამ და თავრობამ ბიუჯეტიდან ეხა თანხა პირდაპირ უნდა აიღოს და ასე ვთქვათ, უნდა ჩადოს და ის თანხა დაიკარგება თუ როგორ იქნება. ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ჩემი აზრით, ამ თანხის ანუ აქციებით მუხეშად რო ვთქვათ, უკან დაბრუნება ხდება. კარგით. ამაზე ალბათ მერეც ვისაუბრდა ბატონ ირაკლის ბატონზეა ბოდიშის მოხდით რა ცოტა გრაფიკს ბატონზე რადგან ჩქარობ მომიტევეთ და მერე დაგიწყოთ თქვენ სიტყვას ბატონი აი მოდიან ექსპერტები და მერე ჩქარობენ და რა უქნათ ხო ამიტომ დავთ მადლობთ გიზმენ ბატონო ბატონზეათან ბოდიში კიდევ ერთხელ ბატონ ლევან როცა საუბრობ თქვენ ამერიკულ ფონდზე მესმის რომ მიზეს და გამო არც თქვენ და არც ჩვენ არ ვასახელებთ ამ ამერიკულ ფონდს არის ობიექტური ბიზნესი ბუნებრივია მაგრამ მოდი ახლა გითხავთ ასე რა ნაბიჯებია გადასადგმელი იმისთვის პირველ რიგში მთავრობის მხრიდან რომ ეს ამერიკული არდასახელებული ფონდი უკვე ღიად შემოვიდეს ამ პროცესში და არ იყოს მითქმა მოთქმა მის შესახებ როგორც მოგეხსენებათ მედიაში გახმიანდა კიდეც რომ ესა კონკრეტულად ეს ფონდია დაინტერესებული ანაკლის ხმასყლებანი პორტით და მეორე კითხვა თანდევი თუ ყველაფერი ისე წავიდა როგორც ნავარაუდებია მიმდინარე 2 თვის განმავლობაში რა იმის გათვალისწინებით რომ მერიდიანი მიზესთა გამო გაეცალა ამ პროექტს რა სახის ინვესტიციაზე კაპიტალში რა ოდენობის ინვესტიციაზე იქნება ლაპარაკი ამ ამერიკული არდასახელებული ფონდის მხრიდან აქვე დაგიდასტურებთ თუ ჩემი აზრით განსხვავებით ზოგიერთისაგან მიმაჩნია რომ ამერიკელთა და მხოლოდ ამერიკელთა მონაწილეობა არის ამ პროექტის წარმატებით
შედგენის თუ განხორციელების საფუძველი და საფუძველი. მადლობთ. პირველი შეკითხვა რაც შეეხება რატო არ სახელდება, ეს არის ძალიან როგორ გითხრათ, ნორმალური ბიზნეს. არა, არ მიკითხავს, რატო არ სახელდება, მეთქი უბრალოდ მე ვიკითხე, ვიცი რომ არ სახელდება და მესმის რომ არ სახელდება მეთქი, მაგრამ რა ნაბიჯები უნდა გადადგას თავრობამ რომ ეს ფონდი შემოვიდეს და შესაბამისად თუ შემოვა ღიად ბუნებრივად ასახელდება კიდეც მერე. ბატონო, მე ჩვენ თამ თავრობას რამოდენიმე კვირის წინ იყო შეხვედრა და ვთხოვეთ გარკვეული წერილის კომფორტის წერილი ამ ფონდის სასარგებლოდ. ეს წერილი ვერ მივიღეთ ეს ერთი და მე მგონი ამ ეტაპზე ჩვენ გქონდა უკვე შეხვედრა ამ ამერიკულ ფონდთან ამ წინა კვირას, ასევე მთავრობასაც გქონდა შეხვედრა. მე ვფიქრობ დისკუსია მიმდინარეობს. მე იმიტომ არ შევდივარ ძალიან ესე თქვა ბრალდებით. არა, ცალცალკე არა, ჩვენ ცალცალკე გქონდათ, მათ ცალკე გქონდათ, მაგას მე რა, მაგრამ ლაპარაკი არ მინდა ამ დეტალებში შევიდე, იმიტომ რომ ისევ და ისევ არ დავაზიანო ეს პროცესები. სახელსაც იმიტომ არ ვასახელებ. რაც შეეხება მათ მონაწილეობას, მე ცოტა ხნის წინ ხაბადონი ხათუნა მეკითხებოდა ზუსტად იგივეს და მე გიპასუხეთ რომ ლაპარაკი არის, ვერ ვიტყვი თანხას, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ეს მოლაპარაკების საგანია, შეიძლება შეიცვალოს ეს თანხა, არ მინდა რომ ეს დასახელდეს, მაგრამ ერთი რაც შემიძლია გითხრათ რომ ლაპარაკი არის მათ მონაწილეობა როგორც ყველაზე დიდი აქციონერის. ეს ერთი. მეორე, მე მერიდიანთან მიმართებაში არ იმას გშვები, რა ქვია, არ გეუბნებით, არ გეთანხმებით, იმიტომ რომ ამერიკული ინტერესი პროექტში ძალიან დიდი ხანია უკვე არის. ეს არის 2017 წლიდან SSI Marine-ის მონაწილეობა, რომელიც დაიკავდა კი მინორიტარულ წილს, არ იქნებოდა მთავარი მეწილე, ასე ვთქვათ, მაგრამ ეს უკვე ცხადყოფს ამ ინტერესის დაფიქსირებას და ეს არის მთავარი ინტერესი, მე თუ მკითხავთ, იმიტომ რომ SSI Marine-ი პარალელურ რეჟიმში განახორციელებს ოპერირებას პორტის. და მეორე შეკითხვა იყო თუ აღარ, აიქა. მე მეორე შეკითხვა ეხებოდა ამ ფონდის არ დასახელებული ფონდის შემოსვლის შემთხვევაში, შესაბამისად მისი ილუსტრირების შემთხვევაში, როგორ ვარაუდობთ თქვენ ან რა სტადიაზეა მოლაპარაკები, რა ხვედრით წილს პროცენტს მიიღებს ეს არ დასახელებული ფონდი? მესმის რომ შესაძლოა ვისაუბროთ. ვერ დავასახელებ კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ მოლაპარაკების პროცესია, მე ხარ რაღაცა მოლოდინების შექმნა, არ იქნება სწორი, არც მათ მიმართებაში, არც ამ თანხასაც ვერ დავასახელებ. ბატონლევა, რა ინვესტიციაზია ლაპარაკი დაახლოებით? საკმაოდ დიდ და მაღალ, 100 მილიონ კაპიტალში, ხო, დავაზუსტოთ? 100 მილიონ კაპიტალში, დიახ. კეთილი, მადლობთ. მადლობა, ბატონო ზვია, თუ შეიძლება. მადლობა, ლევან. ლევან, მოგესალმები. მოგესალმებია, რომ შედგა ეს შეხვედრა ჩვენი კოლეგების ინიციატივით. მე გარკვეულ წილად ამ პროექტს აქვს ორი შემადგენელი, პოლიტიკური და კომერციული. აქ ორივე მხარეზე იყო საუბარი დღეს. პოლიტიკური თვალსაზრისით და ამ შემადგენლის გათვალისწინებით მე შეიძლება ვიყო მიკერძოებული, იმიტომ რომ დასაწყისიდანვე ვიყავი და ვარ და დავრჩები ყოველთვის ამ პროექტის ერთგულ მხარდამჭერად, იმიტომ რომ ძალიან კარგად მესმის ასეთი გრანდიოზული პროექტის მნიშვნელობა ჩვენი ქვეყნისთვის. და რომელიც არ მაქვს იმის საფუძველი რომ თქვა რომ ვინმეს არ ესმოდეს ამ ქვეყანაში, მათ შორის მთავრობასაც, როდესაც სამთავრობო ხარდაჭერაზეა საუბარი. ეხლა დღეს ვუკვირდები რომ ლევანის დამოკიდებულება ძალიან სწორია ჩემი აზრით, ფრთხილი და საქმისთვის ალბათ საჭირო, რომ ზედმეტი ნებათაღელვა რაც ახდა პოლოთვების გამოლობაში ამ პროექტს ცოტა მაინც ჩაქრეს და ჩაწყნარდეს. ერთისულად მაინც ვერ ვიტყვით რომ თავრობა ამას ხარს არ უჭერს, არ უჭერდა თუნდაც იმის გათვალისწინებით რომ ხელისუფლება პრინციპში არ შეცვლა ბოლო 8 წელია და ამ ხელისუფლებაში იყო ცვლილებები და თავიდანვე ამას ჰქონდა გრანდიოზული ხარდაჭერა იმ დონეზე რომ კონსტიტუციაშიც კი შევიტანეთ ანაკლიის პროექტის ხარდაჭერა და ეს ჩვენი აქტიური ჩართვით მოხდა და აქტიური ყველასი მხარდაჭერით, რა თქმა უნდა. მაგრამ ჩვენ ყველანი ვართ იმის მომსწრეები, თუ როგორ იცვლებოდა ნელ-ნელა დამოკიდებულება ამ პროექტის მიმართ უშუალოდ აღმასრულებელი ხელისუფლების მხრიდან. და იყო იმის კონკრეტული შედეგი, ისე რა ქვია, ფაქტებიც, როდესაც ეკონომიკის მინისტრთან შესული პოტენციური ინვესტორები იღებდნენ ერთ ინფორმაციას და ხედავდნენ ერთ დამოკიდებულებას და მე შედიოდნენ პრემიერ-მინისტრთან და პრემიერ-მინისტრი სხვა პრემიერ-მინისტრს სხვა სურათს ხედავდნენ აბსოლუტურად. უბრალოდ პორტის სასარგებლოდ
პრემიერ-მინისტრისგან იყო ნამდვილად სერიოზული მხარდაჭერა, რაც ნამდვილად არ იყო და უშუალოდ იგივე სხვა მინისტრების მხრიდან. იგივე მთავრობის წევრებია, ხო, და მასზეა ლაპარაკი. სწორედ ამიტომ არის ეს პირველი პუნქტი აქ ამ ასე ვთქვათ ჩარტზე გამოხატული და ეს არის როგორც ჩემმა მეგობარმა თქვა, ალბათ ყველაზე მთავარი მაინც მიხვდეთ იმისა, რომ შეიძლება მეორე და მესამე პუნქტი ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყოს, მაგრამ თუ პირველი პუნქტის უზრუნველყოფა მოხდება, მე მგონი ყველაფერი ნელა დაალაგდება. მაგრამ არ მინდა ხა ძალიან ღრმად შევიდე ამ პოლიტიკურ დისკურსში, რომელიც მიმდინარეობდა ამ პროექტის ირგვლივ, თუმცა მე მაქვს აბსოლუტურად საფუძვლიანი ანალიზის შედეგად ჩამოყალიბებული აზრი იმის თაობაზე, რომ დღეს კიდე მთავრობა არ ჩაითვლება დღევანდელ თავის ამ შემადგენლობით ამ პროექტის აქტიურ მხარდაჭერად, ყოველ შემთხვევაში არ ჩაითვლება აქტიურ მხარდაჭერად, იმიტომ რომ ჩვენ ვერ ვხედავთ მისგან კონკრეტულ ნაბიჯებს გარდა მოჩვენებითი რაღაც ასე ვთქვათ პროცესუალური გადავადება წლის ბოლომდე და ასე შემდეგ, რაც იმის პარალელურად თუ კი თავობა არაფერს არ გააკეთებს, აი თუნდაც იმ პირველი პუნქტიდან გამომდინარე, საერთოდ ნულის ტოლფასია ეს სამი თვით გადავადება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. როდესაც ლაპარაკია PPP-ს პროექტზე, ეს პირდაპირ მნიშვნელობით თვითონ სათაურში, თვითონ ამ დეფინიციაში არის ჩადებული, რომ აქ სახელმწიფო და საჯარო და კერძო ინტერესი უნდა იყოს თანაბარი. მით უმეტეს, რომ საბოლოო ჯამში ეს პროექტი კი მართალია წლების შემდეგ, მაგრამ სახელმწიფო საკუთრებაში გადადის. სახელმწიფო ვალდებულია თუ კი ამ პროექტზე დათანხმდა და მით უმეტეს ტენდერის პირობების ცვლილებას მე ვერსად ვერ ვხედავ აბსოლუტურად. დღეს და ნამდვილად არც ერთი ეს პუნქტი ჩემთვის ტენდერის პირობების ცვლილება არ არის, მით უმეტეს იმის გათვალისწინებით, რაც ლევანმა თქვა, რომ იქ თავშივე იყო ჩადებული, რომ ყველა პუნქტი არის მოლაპარაკებადი, ხო ასეა? დიახ. ხო, მაგრამ დღეს ოპტიმისტურად თუ შევხედავთ, ოპტიმალურად უბრალოდ თუ შევხედავთ სიტუაციას, მე ვფიქრობ, რომ რაღაც გარკვეული პოლიტიკური ბიძგი არის საჭირო იმისათვის, რომ ამ პროექტის განვითარება დღევანდელ ამ კონდიციებში, ანუ კონსორციუმის საშუალებით, უფრო ჩქარიტებით განვითარდეს. მე დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენი ამერიკელი პარტნიორების ცოტა უფრო გააქტიურებული მხარდაჭერა დიდად წაადგება ამ პროექტს. მე შეიძლება ეს ხა ცოტა ნაივურად მოეჩვენოს ვინმეს, მაგრამ იმის იმედიც მაქვს, რომ როდესაც ელჩი ჩამობრძანდება თებერვალში, ჩვენ ვიცით მომავალი ამერიკის მომავალი ელჩი, ხა მისი ბექგრაუნდიც ვიცით, მისი პროფესიონალური ინტერესიც და ცოდნაც ვიცით უკვე. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ყველა პოლიტიკოსებმა, ვისაც კი აქვს დაინტერესება ამ პროექტის ჩქარ განვითარებაში, უნდა დავარწმუნოთ ჩვენი პარტნიორი ქვეყანა ელჩის სახით და მისი მეშვეობით, რომ ცოტა უფრო აქტიური და მომთხოვნი იყოს საქართველოს ხელისუფლების მიმართ, რომ ამ პროექტს გაეწიოს კონკრეტული და უფრო ქმედითი მხარდაჭერა. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ეს მხარდაჭერა უნდა იყოს ასევე უფრო ნათლად და ცხადად გამოხატული, იმიტომ რომ ამ პროექტს აქვს ორი შემადგენელი, პოლიტიკურიც და კომერციულიც. კომერციულთან დაკავშირებით აქ გამოიწვა შენიშვნები, არითმეტიკაზე იყო ლაპარაკი, რაღაც კალკულატორებზე. ეს საზოგადოდ მიღებული წესია, როდესაც ლაპარაკია სხვა ყველა ნებისმიერ კომპანიასო დავარნებოთ თავი HPC-ზე, როცა ლაპარაკი Hamburger Port Consulting-ია, ხო თუ არ ვცდები? დიახ. ეს არის გრანდიოზული კომპანია, რომელსაც ტყუილის დაეჯერება. მე ძალიან კარგად ვიხსენებ იმას, რომ როდესაც საქართველოს სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა ვითარდებოდა 90-იანი წლების ბოლოს და მილენიუმის დასაწყისამდე, რა ტემპიც ჰქონდა, ის ტემპი დღეს საქართველოს საერთოდ აღარ არის. საქართველოს სატრანსპორტო პოლიტიკა დღეს არ გააჩნია, ის გაჩერებულია პრაქტიკულად. მიუხედავად იმისა, რომ იყო ძალიან სერიოზული დასკვნა გაკეთებული და დადებული, რომ ჭირდება კონკრეტულად ჩამოყალიბებული სატრანსპორტო პოლიტიკა ამ ქვეყანას, რომელიც დღეს არ გაგვაჩნია. მე დღემდე ვერ ხვდები რა ფორმულით მიმდინარეობს ჩვენი
იმ ინფრასტრუქტურის განვითარება, როდესაც არის არაადეკვატურად გადანაწილებული თანხები და ძირითადად ტენდერების დარღვევით, ვადების დარღვევით, დროში გაჭიმით მიმდინარეობს მხოლოდ ავტობანების მშენებლობა პრაქტიკულად და მეტი არაფერი არ ვითარდება. რკინიგზაზე არის კატასტროფული მდგომარეობა. მაშინ, როდესაც საქართველოს რკინიგზა იყო ღერძი სამხრეთ კავკასიის კორიდორის. პოლიტიკურად რო შევხედოთ და რუქაზეც რო შევხედოთ, მეგობრებო, ეს დერეფანი, რომელიც არის საქართველოს აზერბაიჯანის მონაკვეთი, შავი ზღვიდან კასპიის ზღვამდე, არის ერთადერთი დღეს თავისუფალი დერეფანი, რომელსაც არ გააჩნია რუსეთის გავლენა. ერთადერთი. მთელი ყველაფერი, რაც კავკასიის ქედის ზემოთ არის, არის რუსეთის კონტროლის ქვეშ, ყველაფერი, რაც არის ქვემოთ, არის ირანის კონტროლის ქვეშ და ეს არის ერთადერთი დერეფანი საქართველოს და აზერბაიჯანის, რომელიც შეიძლება კიდევ გადავარჩინოთ, თუ გვექნება სერიოზული მხარდაჭერა. ამიტომ, თუ კი ეს ჩვენს ქვეყანას არ ესმის და მე მგონი ესმის, იმიტომ რომ აქაც აზრები ხო ხედავთ როგორ სხვადასხვანაირია ქვეყნის შიგნით და თუ კი მთავრობას, ხელისუფლებას ეს არ ესმის, ძალიან ცუდია. მაგრამ მე მაინც მაქვს ეჭვები, მე შორსა ვარ კონსპირაციულ თეორიებიდან, მაგრამ მაინც მაქვს ეჭვები, რომ გარკვეულწილად მიდის მუშაობა და გავლენები, რომ კონსორციუმი ვიღაცები მაინც მუშაობენ, რომ კონსორციუმმა რაც შეიძლება ნელი ტემპებით იარონ, რომ მეტი პრეტენზია ქონდეს ხელისუფლებას კონსორციუმის საწინააღმდეგოდ და რომ მე მოხდეს ამ კონსორციუმის ან მისი კომპონენტების არ ვიცი ჩანაცვლება უფრო იმ ინვესტორებით, ვინც უფრო მეტად მომგებიანია და რაღაც გარკვეულწილად გავლენების ცენტრების ხრიდან იქნება რეკომენდირებული. ამის დაშვება არც ერთ შემთხვევაში არ შეიძლება. აბსოლუტურად სწორი იყო თავიდან კონსორციუმის ჩემი აზრით პოლიტიკა იმასთან დაკავშირებით, რომ დაბალანსებული ყოფილიყო შეძლების და გვარად ინტერესები ინვესტორების ჩვენი ქვეყნის სარგებლოთ, მაგრამ ყველამ ძალიან კარგად ვიცით ახლა აქ არაფერი დასამალი არ არის, რომ ჩინელები ყველგან იღებენ ყველაზე დიდ, ასე ვთქვათ, ნაჭერს და უნდათ რომ ყველაფერი მაქსიმალურად აკონტროლონ. ეს ჩვენი ქვეყნის ინტერესებში არ არის, რასაც არ ვიტყოდი მაგალითად იგივე ამერიკული ინტერესებზე, ამერიკული ინვესტიციებზე, ამერიკული ინვესტიციების მაჟორულ წილზე მაგალითად იგივე ამ კონსორციუმში. ამ მიმართულებით ვისაც გვაქვს პოლიტიკოსებს რისი გაკეთება ჩვენ შეგვიძლია, სხვას ვერაფერს ვერ ვიზამთ. დაინტერესება რომ ამ პროექტს და ქვეყანას გვერდში დაუდგეთ, უნდა გავაკეთოთ ყველაფერი და უნდა გამოვიყენოთ მაქსიმალურად ყველა რესურსი იმისთვის, თავრობას, ამ ხელისუფლებას, ამ შემადგენლობას ჩვენ ვერაფერს ვერ გადავარწმუნებთ. ისინი უნდა გადაარწმუნონ ჩვენმა პარტნიორებმა. ამიტომ ჩვენ ჩვენს პარტნიორებს უნდა დავეხმაროთ იმაში, რომ ჩვენი ხელისუფლება თავრობა დაარწმუნოს იმაში, რომ ეს პროექტი უნდა გაგრძელდეს ისე, როგორც არის დაგეგმილი და უნდა ჰქონდეს ამ პროექტს აბსოლუტური მხარდაჭერა თავრობის მხრიდან, ისე შორს ვერ წავალთ. აი ეს არის ჩემი ძალიან მოკლედ ბოდიში, თუ ბევრი დრო წაგა. კი ბატონო, დიდი მადლობა. თუ შეიძლება კითხვა გაქვს? ძალიან დიდი ბოდიში, ცოტა ცუდად გამომდის, მაგრამ უცებ. როგორც მე გავიგე თქვენი გამოსვლა, დაზუსტება მინდა. ამ 150 მილიონიდან ევროკავშირი არის მზად, რომ 50 მილიონი ჩადო. ევროკავშირი როგორც ორგანიზაცია? სპეციალური ფონდი არის, არა? ხო, აი მე ინტერესებს დეტალები. რომელსაც ქვია აღმოსავლეთ პარტნიორობის ფონდი, რომელიც სხვათა შორის აი გეგმა, რომელიც არის სტრატეგიული განვითარების, ლოგისტიკური სტრატეგიული განვითარების გეგმა, რომელშიც მოხვდა ანაკლის მეორე ფაზა, ერთ-ერთი მონაწილე, აი ზუსტად ასეთი რისკების ხელშეწყობის მიზნით შეიქმნა ესეთი ფონდი, დაახლოებით 1.5 მილიარდი ევრო არის ამ ფონდში, რომელიც გამოყენებული არის ევროკავშირის მიერ ესეთი პროექტებისთვის. და ეს კომიტმენტი კომიტმენტი არის ჩვენ გვაქვს. Ну, ხო, ვიცი რომ ჯერ არ არის ეს ესეთი. ხო, ანუ ლაპარაკი რაზე? კონცეპტუალური ეპრუველია, კონცეპტუალური თანხმობაა ოფიციალურად განცხადებული. ანუ ევროკავშირი, ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკმა პროექტის სახელი შეიტანა, განაცხადი, რომელიც დაამტკიცა ევროკავშირის ამ კონკრეტულმა ფონდმა. თუ შეიძლება მაშინ მეც დამჭა კიდევ კითხვები და კითხავთ, ანუ
ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ ის აუცილებლად, რომ ეხლა ის პირდაპირ ტრანსლაცია იმიტომ არის სწორედ, რომ რაც შეიძლება კარგად გაიგოს მოსახლეობამ დეტალებზე ინფორმაცია. და მე დაგისვამთ კითხვებს, რომელიც ჩემ მეც მაინტერესებს და ჩემი აზრით მოსახლეობისთვის, თუნდაც იქიდან გამომდინარე, რაც ითქვა დღეს, აქ არის მნიშვნელოვანი. ამ ანუ ჩვენ გვაქვს ახლა ესეთი მოცემულობა, ხო? თუ შეიძლება ესე რეზიუმე არა, მაგრამ თავარი აქცენტი რო დავსვათ, რომ აი ახლა სლაიდზე რაც არის გაშვებული, სამი პუნქტი დღეს არის, ესე ვთქვათ, პირობითად დავარქვათ ახალი ათვლის წერტილი, რომლიდანაც შესაძლებელი არის ამ სამი პუნქტის, სამ პუნქტზე შეჯერების შემთხვევაში პრაქტიკულად ანაკლის ის პროექტი, რაზეც ჩვენ საუბრობთ, დაიძრება, ასე ვთქვათ, რაღაც ახლა მეტნაკლებად შეჩერებული წერტილიდან. ეს სწორად გავიგე, ხო? კი, დიახ, ანუ ეს სამი საკითხის და თუნდაც აზრიან მოლაპარაკებებში გადაყვანა ამ სამი საკითხის, ხო, და მეორე და მესამის განსაკუთრებით ხელ შეუწყობს პროექტის წინ. კი, დაძრავს საკითხი. კი ბატონო. ესე იგი, დავიწყებ ბოლო პუნქტი, პირველი პუნქტიდან. დიახ. კი ბატონო, მაშინ დაგარ მე დიდ ბოდიშვილი ძალიან არ შემიძლია რომ არ თქვა ზოგადად, აი ჩემს ხედვას გეტყვით ძალიან მოკლედ კიდევ. მე თითქმის დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ივანიშვილი დაუჭერს ამ პროექტის განვითარებას ხარს, თუ კი ის არ იქნება არანაირად აფილირებული დღევანდელ კონსორციუმთან, რაც არის სამარცხვინო ჩემი აზრით. და კონკრეტულად ხაზარაძესთან და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, მიუხედავად იმისა, რომ ხაზარაძემ განაცხადა, რომ საერთოდ ბიზნესიდან გადის და ამის განკონტროლება ძალიან მარტივია, რომ ის ამ სიტყვას შეასრულებს თუ არ შეასრულებს, ამაში ვარ დარწმუნებული, იმიტომ რომ საერთოდ მარტივი დასანახია, რომ ქვეყანაში ბოლო წლების განმავლობაში ინვესტიციები საერთოდ არ შემოდის და არ შემოდის იმიტომ, რომ ამ ქვეყანას ყავს ერთი ინვესტორი და გუშინ დადასტურდა კიდევ ეს საერთოდ გამოუცხადებელი, ასე ვთქვათ, ქრონიკა იმის თაობაზე, რომ თურმე აყვავდება ქვეყანა და კონკრეტულად წყალტუბო ერთ დღეში და აქამდე რატო არ გაკეთდა ეს 8 წლის განმავლობაში, თუ ესეთი ხედვა და სრული იყო საერთოდ წარმოუდგენელია. ისე როგორც ყავს ერთადერთი ქველმოქმედი იქიდან გამომდინარე, რომ ჩემს თავზე გეტყვით პირადად, რომ როდესაც კანონპროექტი შევიტანეთ ქველმოქმედების და ფილანთროპიის შესახებ, პირდაპირ ადამიანმა გაგვიჩერა კანონპროექტი, ეს კანონპროექტი საქართველოს არ ჭირდება, აგერვა რომ მე უქველმოქმედიო და რასაც საჭიროა ყველაფერს გავაკეთებო. და როდესაც რეპლიკა უთხრ, რომ თქვენ თვითონ წყვეთ რაში გინდათ ფულის გადახდა და ეს კანონპროექტი კიდევ ხელშეუწყობს ხმებს, რომ გააკეთონ კეთილი საქმე მეტი, და არის ადამიანები, რომელსაც უბრალოდ ცოტა წახმარება სჭირდება. ბევრი გვყავს ჩვენ ბიზნეს სტრუქტურა საქართველოში, ქართველი ინვესტორები და ქართველი ენტერპრენერები ისეთები, რომლებიც ასეთ პროექტს აწევენ, რატომ ვებრძვით ქართულ ბიზნესს და რატომ ვებრძვით იმ ადამიანებს, რომელსაც ამ ქვეყანაში რაღაცა გაუკეთებია და ეს დაუმტკიცებია თავისი შეგნებული ცხოვრების განმავლობაში, რომ ისინი მართლა ყოველთვის ქმნიდნენ რაღაცას. ზოგ შეიძლება მოსწონს, ზოგს არ მოსწონს, მაგრამ ფაქტი სახეზეა აბსოლუტურად. ამიტომ მე ვთვლი პოლიტიკური ოპოზიციის, აქ კი არის სახალ ძირითად ეკონომიკური გაქცევა, მაგრამ ერთ-ერთ ძირითად ამოცანად ანაკლის პორტის დღევანდელ სიტუაციაში და დღევანდელი კონდიციებით გადარჩენას. ეს უნდა იყოს ერთ-ერთი აუცილებელი პირობა იმ ოპოზიციისთვის, რომელსაც სურს სამართლიანად და ლეგიტიმურად შეცვალოს ხელისუფლება ამ ქვეყანაში. დიდი მადლობა. მადლობა ბატონო ზვიად. ეხლა შევეცდები, რომ ცოტა ოპტიმიستური ნოტა შემოვიტანო და ამ სამ პუნქტზე მაინც გავაგრძელოთ საუბარი. კარგი. ესე იგი, მესამე პირველ პუნქტს რაც შეეხება, ამაზე ბევრი ვისაუბრეთ პროექტის ხარდაჭერასთან და მის მნიშვნელობასთან დაკავშირებით და აქ მე მგონია რომ აქ განსხვავებული მოსაზრებები პოლიტიკურ ყოველ შემთხვევაში დეკლარირებულად არ არის და რეალურ საქციელს კიდე შევხედავთ ეს გამოჩდება. რაც შეეხება, ეხა გადავალ მესამე პუნქტს რაც შეეხება, ესე იგი, აქ მნიშვნელოვანია, რომ ამ ეს პუნქტის ჩაწერა, თქვენ რაც აღნიშნეთ, იმ მიზეზის გარდა
მე მახსოვს რომ რეგიონში იყო ესეთი გამოცდილება რომ თურქეთში მოხდა ესეთი ფაქტი რომ როდესაც ღრმაწლოვანი პორტი კერძო ინვესტორთან ზუსტად თანამშრომლობის სახელმწიფოს და კერძო ინვესტორის თანამშრომლობის საფუძველზე დაიწყო მშენებლობა და მერე სწორედ თურქეთის ხელისუფლებამ დაახლოებით 1 წელიწადში თუ 2 წელიწადში არ მახსოვს თვითონ დაიწყო მე მგონი პორტის მშენებლობა ღრმაწლოვანის და ეს ერთ ცუდი გამოცდილება რეგიონში მაშინ როდესაც აქ რეგიონალურ სხულ პროექტზე გვაქვს საუბარი ალბათ ეს გამოცდილებაც კარდახობს ინვესტორებს სავარაუდოდ. გთხოვთ რომ ეს ან დამიდასტუროთ რომ ინფორმაცია რომ კონდეს სრულ ყოფილი. სწორი, სწორი არ დიახ და ზუსტად ესე არის რომ როცა ეს იყო მერსინის პორტის ხათაშორის რაზეც მე ვისაუბრე და მაგ გამოცდილების გამო იყო დაყენებული PSA-ის მიერ ეს მოთხოვნა. და არა ანუ ეს არის ამ ფაქტორის გამო და არა იმ ფაქტორის გამო ესეც მოსახლეობა მკაფიოდ უნდა იცოდეს რომ ვინმე წინაამდეგია რომ ფოთის პორტი რომელიც კერძო კომპანია არის ფაქტიურად განვითარდეს. კი ბატონო, ეხა რა შეეხება მეორე პუნქტს? ჩემი აზრით არის ძალიან მნიშვნელოვანი აი ქალბატონმა